გააერთიანე. შენ აიღებთ იმ ქალს. აქ. არის ფაქტიურად მეოთხე გამოფენა და მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ამ გამოფენების, ასე ვთქვათ, ინიციატორი იყო შოთიკო კალანდაძე. და საერთოდ ეს პერიოდი, როდესაც დაიხატა ამ სამივე გამოფენის ნახატები, ძალიან, ესე ვთქვათ, მხარში მედგა შოთიკო. და მეუბნებოდა, რომ აი დახატე, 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 დახატე და მეც ვხატავ. იცით, მე ჯერ, ასე ვთქვათ, ვცდილობდი, ანუ ჯერ ვხატავდი პასტელში. ვცდილობდი პორტრეტების ხატვას, ჩემი ავტოპორტრეტი მაქვს დახატული, დედაჩემის ავტოპორტრეტი მაქვს დახატული, პეიზაჟები მქონდა დახატული, აგრეთვე აბსტრაქცია. და ეხლა აი, ნუ, ესე იგი, უფრო ვანიჭებდი, ესე იგი, უფრო ვანიჭებდი ფერების შეხამებას, უფრო მიტაცებს ფერების შეხამებას და ნუ ეს რაც უფრო ყველაზე ძნელია, რასაკვირველია, თვითონ, ასე ვთქვათ, ფორმის დახატვა რა. ეხლა მაგალითად მე ეხლა ესე ვთქვათ, შემიძლია თქვა, რომ არ, აი ეხლა გავუშვი პერიოდი, როდესაც შემეძლო დამეხატა. იმიტომ რომ აი გრძნობდი, რომ აი ხედავდი ფერებს, ხედავდი ვთქვათ აი მხატვრობის სხვადასხვა ნამუშევრებს და იმათი შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი და ვთქვათ, მინდოდა რომ აი ისეთივე ვთქვათ, ისეთივე ფერები, ისეთივე ზუსტად არა, მაგრამ ნუ მიახლოებით ასე მიმებაძა სხვადასხვა მხატვრებისთვის.